Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტსა და აკაკი წერეთლის სახელობის Kutaisis ნომერ პირველი საჯარო სკოლის შორის ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. Დოკუმენტს ხელი რექტორმა ალექსანდრე თევზაძემ და სკოლის დირექტორმა სალომე სარალიძემ მოაწერეს. Შეხვედრას Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტის კანცლერი მაგდა მაღრაძე, ფონდ ქართუს პროექტების დირექტორი ვახტანგ ცაგარელი, Kutaisis რესურს ცენტრის ხელმძღვანელი მაია ცკიტიშვილი, უნივერსიტეტის ადმინისტრაცია, სტუდენტები და პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეები ესწრებოდნენ. Დღეს ძალიან დიდი მოვლენა არის Kutaisში. Kutaisის საჯარო უნივერსიტეტში ხდება განათლების სისტემის ორი ფლაგმანის დამეგობრება, ეს არის კლასიკური Kutaisის კლასიკური გიმნაზია და Kutaisის საჯარო უნივერსიტეტი. Მოხდა მემორანდუმის ხელმოწერა, რომელიც მოიაზრებს სკოლის მოსწავლეების და სტუდენტების ერთობლივ სამეცნიერო საგანმანათლებლო პროექტებს და ასევე კლასიკური გიმნაზიის მოსწავლეთა სტაჟირებას და პრაქტიკებს Kutaisის საჯარო უნივერსიტეტში. Დღეს მნიშვნელოვანი დღე არის Kutaisის აკაკი წერეთლის სახელობის პირველი საჯარო სკოლის ისტორიაში. Ნამდვილად ისტორიული დღე არის ჩვენი ორსაუკუნოვანი სკოლისათვის, ვინაიდან Kutaisის საერთაშორისო უნივერსიტეტთან დაიდო მემორანდუმი და ამ მემორანდუმის ფარგლებში ჩვენი მოსწავლეები უნივერსიტეტის სტუდენტებთან ერთად არაერთ მნიშვნელოვან საერთაშორისო პროექტს განახორციელებენ და უღრმესი მადლობა უნივერსიტეტის მხარეს თითოეულ წარმომადგენელს იმისთვის, რომ მოგვეცა შესაძლებლობა ამ არაჩვეულებრივ უნივერსიტეტთან ერთად გვეთანამშრომლა. Მხარეებს შორის პარტნიორობა ერთობლივი საგანმანათლებლო პროექტების განხორციელებას, ახალგაზრდების ჩართვას როგორც საერთაშორისო, ისე ადგილობრივ კონფერენციებსა და ფორუმებში ისახავს მიზნად. Ყველა ის პროექტი, ყველა ის ამოქალაქო აქტიობა, რომელიც დაგეგმილი და განსავითარებელი და მნიშვნელოვანია, რომელიც მოსწავლემ როგორც სკოლის საზოგადოებიდან უნდა დაიწყოს, რომ შემდეგ უმაღლეს სასწავლებლის არჩევასა და მის პროფესიის დაუფლებას შორის გააკეთოს სწორი არჩევანი, სწორედ ეს არის ამის ძირითადი მიზანი და დღეს ჩვენ მოსწავლეებთან ერთად ვიმყოფებით აღნიშნულ უნივერსიტეტში, სადაც ასევე ჩვენი კურსდამთავრებულებიც დაგვდნენ და მნიშვნელოვანი ფაქტორი არის სწორედ სასკოლო საზოგადოებაში გაეცნოს ყველა მოსწავლე როგორც საუნივერსიტეტო პროგრამებს, თვითონ ინფრასტრუქტურას, მან თავისი არჩევანი სწორედ ამ პერიოდში გააკეთოს, როცა გვაქვს ქალაქში ესეთი შესაძლებლობა, რა თქმა უნდა Kutaisi ამაყი არის აი ამ უნივერსიტეტის არსებობით და ჩვენ ვაგრძელებთ მემორანდუმს, აუცილებლად გავაგრძელებთ სხვადასხვა საჯარო სკოლებთან და ეს ჩვენს მოსწავლეებს კიდე უფრო მეტად დაახლოებს და კიდე უფრო მეტად განავითარებს აღნიშნული გადაწყვეტილების მიღებაში. Vizitis ფარგლებში აკაკი წერეთლის სახელობის Kutaisis ნომერ პირველი საჯარო სკოლის წარმომადგენლებმა დაათვალიერეს საუნივერსიტეტო ქალაქი, მოინახულეს აკადემიური სივრცე, სტუდენტური საცხოვრებლები, ультратанამედროვე კამპუსი, ტურს Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტები, ელჩები უძღვებოდნენ.